ქალბატონ გურანდასთან გადავალ პირველი შეკითხვით. ქალბატონ გურანდა რა ეშველება ლარს და რა ეშველება ხალხს? მე რა ვიცი რაცო, მე პოლიტიკოსი კი არა ვარ. თქვენს ირგვლივ ხალხი ხო ცხოვრობს? აი როგორ არის, როგორ პირობებში არის? თქვენს ირგვლივ ვინ ცხოვრობს, ისინი კარგად ცხოვრობენ. პირადად თქვენთვის გაძვირდა ცხოვრება? თუ კარგად ხართ, ისიც რა, ძალიან გთხოვთ, სადით თეატრში და გაიგეთ რამდენიმე ხელფასი და ყველაფერს გაიგებთ მე როგორ ცხოვრობ, როგორ ვარ. არტისტები როგორ ცხოვრობენ, თქვენ უნდა იცოდეთ ეგ. თუ ყოფნით, იმიტომ რომ გაძვირდა ბევრი პროდუქტი, რაღაც მოსახურება. ჩვენთან მე ვერ შევამჩნიეთ, იმიტომ რომ მე მაღაზიაში შევედი, დღეს წამლები ვიყიდე და იმავე ფასში ვიყიდე წამლები და ჩემთვის კი ვიფიქრე, ახლა სულ იძახიან რომ რაღაცა გაძვირდა, რაღაცა ისა. აბა გაძვირების გარეშე არაფერი არ ხდება ქვეყანაში, ნებისმიერ ქვეყანაში, მაგრამ ჩვენ რატო დავაშავეთ ასეთი, რა დავაშავეთ ასეთი, რომ აი უნდა უყუროთ ამერიკაში როგორ იქნება ეს დოლარი, რომ ჩვენ როგორ ვიქნებით მერე. ეგ რა არის, რატომ არის ეგეთი მდგომარეობა? აი გამაგებით, მე ვერ ხვდები. რა შუაში არის? მაგათ ვთქვათ, ნუ დოლარმა აიწია, ვთქვათ. მე ჩვენ რა შუაში ვარ?